გამარჯობა, მე ვარ თეონა ამაღლობელი და ეს მერაკის პოდკასტია, ანუ ჩვენი პოდკასტი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმოდგენია არაფორმალური განათლების ინსტიტუტი მერაკი, სივრცე შენი პიროვნული და პროფესიული განვითარებისთვის. ხოლო ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის სპონსორია ყვავილების მაღაზია Sunflowersი. Sunflowersი არის ადგილი, რომელსაც პირადად მე წლებია ვირჩევდა ვენდობი. ყვავილების შეკვეთა მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლიათ. მისამართი კი მიცკევიჩის 15 ნომერია. ჩვენ დღევანდელი ეპიზოდის კიდევ ერთი სპონსორია ონლაინ მაღაზია Opsi, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ ვიქტორია სეკრეტის ორიგინალი პროდუქცია. ხოლო ჩვენ დღევანდელი სტუმარია აზროვნების ტრენერი ლია რევიშვილი. ლია, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხარ დღეს ჩემი სტუმარი. მე პირადად ძალიან დიდი ხანია მოყვები სოციალურ ქსელში, Instagram-ზე და თითოეული უკავშირი, რომელსაც ვკითხულობ, თითქოს ამ ქალბატონების ბედნიერებას თავად მეც შევიგრძნობ, რომ ხედავ საიდან სად მივიდნენ და ძალიან მაინტერესებს, მე როგორც ვიცი, ეს არის შენი პირველადი პროფესია. ძალიან მაინტერესებს, რა მოხდა შენს ცხოვრებაში ისეთი, რის გამოც გადაწყვიტე, რომ სხვებს დახმარებოდი. გამარჯობა, მოგესალმებით და გილოცავთ დღევანდელ დღეს. ცოტა წინდან დავიწყე. ესე იგი მე მქონდა ერთი შეხედვით ჩვეულებრივი და ნორმალური ბავშვობა. სწავლობდი ძალიან კარგად, ესე ვთქვათ და შემდეგ მეგონა რომ ჩემი თავი აბსოლუტურად ხელში მყავდა აყვანილი, ყველაფერი დალაგებული იყო და მოვხვდი ურთიერთობაში. რომელიც იყო ყველა გაგებით არაჯანსაღი. მაშინ დაიწყო პირველი ესეთი ყევა შიგნით, რასაც ქვია, რომ ანუ ვინ ხარ, თუ ეგ ხარ, ვინც გონია, მაშინ აქ რატო ხარ და ასე შემდეგ და ამასობაში მე უკვე სწავლობდი პირველად პროფესიაც რაც მქონდა და ის დავტოვე და გადავედი მაშინ ვისწავლე ფსიქოლოგია. ანუ ფსიქოლოგია ვისწავლე, იმიტომ რომ უბრალოდ გამირკვია საკუთარ თავში. მე ვისწავლე კოუჩინგიც, იმიტომ რომ ფსიქოლოგია არის უფრო წარსულზე, ტრამვებზე მომართული პროფესია. ტრამვა ძალიან ბევრია ბავშვობიდან და არა მხოლოდ და ყოველდღიურად და ასე შემდეგ. დამაინტერესა შემდეგ კოუჩინგი და შემდეგ კოუჩინგი ვისწავლე და ახლა აზროვნების ტრენერად იმიტომ პოზიციონირდები, რომ რეალურად რასაც ვაკეთებ, არც თერაპია და არც კოუჩინგია მთლად, ანუ ეს უფრო საავტორო მეთოდია, ანუ მიგნებული, რომელთაც წლებია უკვე მუშაობდა. გადასარევად მუშაობს და რას ვაკეთებთ, ანუ რაღაცნაირად წარსულიდან მოგვაქვს ის რაც საჭიროა, იმიტომ რომ წარსული არის ადამიანი და ახლა მას ვერ გავექცევით, მაგრამ მან დარჩებით, მან დავტრიალებთ, მოგვაქვს მე რესურსი გადმოგვაქვს აწმყოში და შეგვაქვს მომავალში. ლია, შენ მუშაობ წყვილებთან. ასევე. ასევე. წყვილებზე რომ ვისაუბროთ, რა შემთხვევაში მოგმართავენ წყვილები? ხო. ბევრი რამ შეიძლება იყოს, მაგრამ მოდი გამოვყოთ, ესე იგი ძირითადად მომართავენ აი ესეთი ტექსტებით. ვეღარ გავიგე მიყვარს თუ არა, ანუ მრავალწლიანი ოჯახები. ახალ დაქორწინებულები მომართავენ ვაიმე ოჯახი რა ყოფილად და დაბნეულები. და მომართავენ ღალატის შემთხვევაში, ოღონდ. ღალატს ეძახიან სხვადასხვა რაიმეს. ფიზიკური, უბრალოდ ფლირტი, უბრალოდ მიწერა, უბრალოდ შევარც მიწერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძირითადად ამათ გამოვყოფდი. ნუ, ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებიც ჩემთან მოდიან. კი, აი ღალატი ახსენე და რატომ უჩნდება ადამიანს ღალატის სურვილი? მოძერ დავაზუსტოთ ღალატი რა არის, იმიტომ რომ ახლა რამდენი ადამიანსაც არ უნდა გითხოთ, ყოველ სხვადასხვა რაღაცას გვეტყვის, რომ არის ღალატი, ხო? იდეაში ხა ესე თუ განვიხილავთ, ძალიან იდეალისტურად თუ განვიხილავთ, ზოგი ღალატად თulis იმასაც, რომ თავის მეუღლეს შეიძლება გაეფიქრა, ან მოეწონა. და ანუ არსებობს ესეთი ილუზია, რომ თუ გიყვარს, მხოლოდ მასზე უნდა იფიქრო, მხოლოდ. მაგრამ ეს ძალიან შორს არის ადამიანურობისგან ზოგადად. რატომ უჩნდება ღალატის სურვილი? მოდი ესე ვიტყოდი, რომ იმიტომ რომ ეხლა მე არ ვსაუბრობ იმ შემთხვევებზე, როდესაც მონოგამი ადამიანი გულისხმობ, არ ვიცი, 47 პარტნიორი ყავს. ასეთი არც მოდის ჩემთან.
მე ვგულისხმობ, როდესაც აი 20 წლიანი ოჯახია და რაღაცა დაგვემართა, ხო? აი 17 წელია უკვე ერთად ცხოვრობთ და რაღაც დაგვემართა, იმას გულისხმობ. იცი რა, მაგას ღალატზე უფრო მე დავარქმევდი თვით გამრკვევას, ანუ იმდენი რაღაცა ხდება წყვილში. ასე ხა ჩვენ რო დავჯდეთ აქ და ჭკვიანურად ვისაუბროთ, ძალიან მარტივად შეიძლება დავალაგოთ ადამიანების ცხოვრება, მაგრამ რეალურად ადამიანების ცხოვრებაში რო შევხედოთ, მათ შორის ჩემს ცხოვრებაში, ანუ ხა ურთიერთობაში იმდენი რაღაცა ხდება, ხო, რომ და მით უმეტეს წლები როა ორი ადამიანი ერთად. მე მგონია რომ უფრო თვითგამორკვევის ეტაპია ხოლმე, კაი როცა თვითგამორკვევის ეტაპზე შედის ადამიანი, როცა ვერ პასუხობს კითხვებს, ანუ უყვარს, არ უყვარს, რა ხდება მის ცხოვრებაში და თან ეს კითხვებია თავში და პარალელურ რეჟიმში არის პასუხისმგებლობები, რომელიც რა თქმა უნდა გააჩნია ადამიანს. ახლა ამ წუთას მამაკაცის ღალატზე ვლაპარაკობ. თუმცა ქალის ღალატის შემთხვევები იმაზე ნაკლები არ არის, ვიდრე მამაკაცის საზოგადოებაში სადღაც მხოლოდ მამაკაცს ვლაპარაკობთ. და ქალის ღალატის მიზეზი შეიძლება ცოტა სხვა რამე იყოს. და რა შეიძლება იყოს ქალის ღალატის მიზეზი? რა განსხვავებებია? იცი როგორ არის ქალის ღალატის მიზეზი? აი როდესაც მამაკაცი ღალატობს, იქ მის თავში ურთიერთობა დასრულებული არ არის. აი როცა ქალი ღალატობს, იქ შეიძლება ეს ურთიერთობა დასრულებულია. უბრალოდ არ ვასრულებთ, იმიტომ რომ ოჯახი გჭირდება. სახელი, შვილებია და უამრავ რაღაცა არის მე. ანუ ამ შემთხვევაში თავიდან ახსენე, რომ ჩვენ მოგვაქვს რაღაცა წარსულიდან, იმიტომ რომ ხო ეს წარსულია და ეს ანუ ბავშვობის რაღაც გამოცდილება არის, რის გამოც ქალს უნდება ღალატი? ხო, ძალიან საინტერესო შეკითხვა. ეხლა რომ ძალიან დავავიწყო ეს შეკითხვა, ანუ რა ბავშვობის გამოცდილება შეიძლება იყოს, ეგ არის ძირითადად ცოლის სტატუსის მიუღებლობა. რომელიც ბავშვობიდან ყალიბდება დედასთან ურთიერთობის დროს, ანუ დედას თუ უყურებს ბედნიერს და ანუ როგორც ცოლი თუ უყურებს რომ ბედნიერი, ამ შემთხვევაში უნდება რომ იყოს ცოლი, ანუ გოგონას, ხო? მაგრამ თუ ხედავს რომ დედა არ არის ბედნიერი. შეხოთ თვითონ ვერ იაზრებს, რა თქმა უნდა, ხა ჩვენ ამას ვერ ვიაზრებთ, ხო? მაგრამ ფაქტია რომ მე აღარ უნდება რომ იყოს ცოლი, მაგრამ ეს მე ცნობიერად ხო ისე უყვარდება ვიღაცა უნდება რომ დაოჯახდეს და ასე შემდეგ და აი მანდ უკვე როცა ცოლის სტატუსში შედის, ამიტომ აი ხშირად მსმენია ხოლმე რომ აი მანამდე ყველაფერი კარგად იყო და ხა როგორც კი ცოლ-ქმარი გავხდი და მაშინ იწყება რაღაც მეორედ მოსვლა, ხო? აი რატო იწყება? იმიტომ რომ ეს სტატუსი უკვე არის და სტატუსი არის კოდი ტვინისთვის და იწყებს მე ამუშავებას გონებაში ის რაც აი ამასთან იყო დალინკული ბავშვობაში. ნუ ხა აქ ბევრი გამოცდილება შეიძლება იყოს და იქიდან გამომდინარე რომ იდეალური ოჯახები არ არსებობენ. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი დედები თუ რა ვიცი ნებისმიერი დედა ხა იდეალური და ესეც სუბედნიერი ცოლი, ნუ რა ვიცი, ადამიანები ვართ, ხო რობოტები არ ვართ, ამიტომ აი როგორ არის, იცი, ერთი პატარა დედის ცრემლები, რომელსაც გოგონა ჩათვლის, რომ იმიტომ აქვს, რომ ოჯახი აქვს და შეიძლება იყოს მის გადაწყვეტილება. ამიტომ ძალიან უგავართულებთ, რეალურად ყველას გვაქვს. ანუ ყველას მოგვაქვს. მეტნაკლებად, ეხლა რა თქმა უნდა, სადაც ცემა იყო, ან ასე შემდეგ ბავშვობაში ქრთულად არის ეს, მაგრამ ყველას გვაქვს აბსოლუტურად. კარგი ის არის, გადამუშავებადია. შეხედვადია და პირველი აი ხაი აქვე უბრალოდ ვინც მოგვისმენს, ხო? აქვე რომ შეიძლება ამის, ანუ შევამჩნიო, რომ ოკეი, შეიძლება მეც არ მინდოდა რომ ყოფილიყავი მთლად ესე ცოლი, იმიტომ რომ გამახსენდეს, რომ შეიძლება ხო აი თვლიდი რომ დედა არ იყო. ან აი თუ ბავშვობაში გამეფიქრა, რომ აი ჯობდა დაშორებული იყო. ხო, ეგ უკვე ნიშნავს, რომ მანდ ვარ. ანუ შეიძლება მეც დავშორდე ურთიერთობას. ხო, იცი რა, გახლეჩილობა იქნება უბრალოდ. იქნება ჩემი ნაწილი, რომელსაც არ უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ იქნება შიგნით ნაწილი, რომელიც აი როგორც თავიდან აღვნიშნე, ხო, რაღაცა ურთიერთობაში შევდივარ, სადაც ანუ რეალურად ვისაც ვიცნობ ჩემს თავს, იქ არ უნდა ვიყო, ხო და აი დაახლოებით ეგ არის, ანუ ქალი მაგაში არის მე ხოლმე დაკარგული, რომ აი ფიქრსაც ვერ პატიობს თავის თავს, რომ შეიძლება არ მიდოდეს ოჯახი, აი ეს ფიქრიც რატომ მომდის. ამიტომ აი პირველი ხა ის გავაკეთოთ, რომ ეს ფიქრი, ანუ არ მეგულება ქალი, რომელსაც ეს ფიქრი არ მოსდის, ან არ მოსვლია. და მეორე თემა ეგ არის, რომ ჩვენ ფიქრებზე კი არ ვართ პასუხისმგებლები, ხა ფიქრი, რა ვიცი, მილიონ რაღაც შეიძლება თავში გაიაროს, ან მე ვარ პასუხისმგებელი ჩემს ქცევაზე, ანუ ამ ფიქრიდან რას წამოვიღებ და რას გავაკეთებ შემდეგ. თუმცა ქცევის გამოსწორებაც შეიძლება, იმიტომ რომ ხა პასუხისმგებელი ცოტა ისე ხმალაღი ვამბობთ, მაგრამ
პასუხისმგებლობაც ძალიან ისეთი ამბავია. ანუ შესაძლებელია გქონია ისეთი кейსი, სადაც ღალატის პატიება მოხდა და შეუძლია წყვილს. ანუ შეუძლია წყვილმა გააგრძელა ჩვეულებრივად ცხოვრება. აი როცა მეკითხები პატიება რას გულისხმობ? რა არის პატიება? ეგაც ცალკე თემა არის კიდე. ახლა სულ აბსტრაქციებში ვლაპარაკობთ, ხო? ნუ იმიტომ კი არა რომ მე და თქვენ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ესე ვლაპარაკობთ ყველა. ახლა ღალატი აბსტრაქციაა, რა არის კონკრეტული ვინ რას ეძახის. პატიებაც აბსტრაქციაა. აბსტრაქცია, ანუ არაფერი კონკრეტიკა, ეს მიკროფონი მაგალითად კონკრეტული რაღაც არის. პატიება რა არის, ხო? პატიებას რო ვსვამ ხოლმე ახლა კითხავ ჩემთან კონსულტაციებზე რა არის შენი აზრით? პირველად მოდის ეს არის დავიწყება. მაგრამ არ არსებობს, როგორ შემაშინა ამნეზია უნდა დამემართოს. ანუ პატიება როგორც დავიწყება არ არსებობს. მაშინ რას ვაკეთებ? ხო. თვითონ პატიება, ანუ რატომაც გახდა საჭირო, ანუ რაც მოხდა, მაგ ფაქტის შესვლაც არ არსებობს, იმიტომ რომ მაგ წარსულშია და ჩვენ მან იწყება ხოლმე საუბრები, რომ აი მილიონი კითხვა და თქვათ, რატო, რისთვის და ეს გაუთავოთ უნდა რომ ისაუბრონ, იმიტომ რომ აქ იმედი აქვთ, რომ ამ საუბარს თითქოს შეუძლია ილუზორული რა თქმა უნდა. ფაქტის შეცვლა. ფაქტი რამდენიც არ უნდა, ოკეი, ხო, ნანო, რაღაცა, რა თქმა უნდა, მას თავისი აზრი აქვს, რომ უნდა ვისაუბროთ. მაგრამ ფაქტი არის, რომ გვაქვს ფაქტი და გვაქვს რაღაცა დღევანდელი მდგომარეობა და ეხლა რა ვუყოთ ამ ორს, ხო? და მინდა რომ ფაქტი არ იყოს. რაც შეუძლებელია, ანუ ასეთ ნაწილში, მაგრამ შემიძლია თუ რა ფაქტი დავინახო სხვა მხრიდანაც, ხო, საიდანაც უყურებდი იქიდანაც და დავინახო. მეორე შეცდომა რაც ხდება, ეს არის ის, რომ აი აქედან თუ ხედავდი, რომ ოკეი, ეს ღალატი იყო და მთლად ღირებული ქცევა არ იყო დაუშვათ, ეხლა იქიდან მინდა დავინახო, ცდილობს, ანუ ადამიანი თავის თავში, რომ იქნება აი გავამართლო, იქნება რაღაცა, ხო? მაგრამ ანუ არ არსებობს ეგეთ რამე ვერ გაკეთდება. ანუ აი ეს ფაქტი რაც მაგ აქედან რომ ვუყურებდი, ხა აქედანაც დავინახო. კი. აი თუ იქიდანაც დავინახე. ამ შემთხვევაში შესაძლებელია ურთიერთობის გაგრძელება და მეტიც ეს მომენტები ხდება ხოლმე გარდამტეხი. იმიტომ რომ ხა მაგალითად ჩემთან მუშაობის დროს წყვილი ილუზიაში კი არ შედის, რომ უი თუ მე არ მომხდარა. არა, მოხდა ხო, მაგრამ ჩვენ გვგავთქვა ხო ხა ძალიან მხრიდან არ იჭრება ხეო, ანუ რეალურად ორივე მხარე და მან კიდე მტკივნეულის არის ვთქვათ, რომ აი თუ პარტნიორი ღალატობს, მეორეს გონია, რომ მაინც გულის სიღრმეში გონია, რომ ის არის დამნაშავე იმაში, რომ ღალატა და ეს თვითგვემაც მოდის, ხო? იქით იმას გონია, რომ თვითონ არის ცუდი, აქით ამას გონია, რომ თვითონ დაიმსახურა და ნუ ეს უფრო ვტკივა რეალურად, მაგრამ მე როცა სხვადასხვა მხრიდან ვიწყებთ ამის დანახვას, საკუთარ თავსაც ვხედავ როგორც ადამიანს. ლია, წეღანც პირად ურთიერთობებზე ვსაუბრობდი წინა სტუმართან და მან ესეთი რაღაც ახსენა, არ არსებობს მესამე ადამიანი გამოჩნდეს, ანუ ჯერ ორს შორის არის დანგრეული ურთიერთობა და შემდეგ ჩდება მესამე ადამიანიო. შენ რამდენად ეთანხმები ამ მოსაზრებას? ხო, საინტერესო მოსაზრებაა, ოღონდ მოდი ცოტა სხვანაირად შევხედოთ კიდე. ორ შორის დანგრეული ურთიერთობა, როცა ვლაპარაკობთ, თუ ვლაპარაკობთ მე და თქვენ, ან მე და ვიღაცა. ხო, მანამდეც არის ორი კიდე. მე და მე. სადაც თუ დანგრეულია ეს ურთიერთობა გულისხმობ, ან ბავშვი ხა დანგრეული ცოტა ის დრამატული სიტყვაა და თუ მოკეთ იქ რაღაც გაუგებრობა მაქვს, რა თქმა უნდა, რაც ყველას აქვს, სანამ არ ჩავიხედავ და არ გავარკვევ. ხო, მანამდე შემოდის მესამე ადამიანი, ჩემი პარტნიორი და ის უკვე მეოთხე გამოდის. ხო, საკუთარ თავთან. მაგრამ აქ თუ დალაგებული მაქვს, რა ვიცი, ჩემი პარტნიორიც ნუ ხა იდეალურ ვერსიაში ეგრე უნდა იყოს, მაგრამ ეგაც არის იდეალური ვერსია, ნორმალურად ხა ადამიანების ცხოვრებაში ესე. რა ვიცი, ან დალაგებულს რას ვეწახით, ხო? ეგაც საკითხავია, მაგრამ ელემენტარული გარკვეულობა, აი მაგალითად ძალიან ხშირად არის ხოლმე ოჯახში რაც პრობლემას ქმნის რეალურად არის პასუხისმგებლობის სწორად აღების თემა. ხო, აი პასუხისმგებლობა, ანუ ყველაფერი აქვს თავის თავზე აღებული, ან მეორეზე აქვს სრულად გადაბარებული, აი ეს აქ ვართ რა. ხო, და აი დაახლოებით ხა მაგალითი რო ვთქვა, მე რომ მაგალითად და აი მე ისეთ რაღაცას შევეჩეხე. თავიდან ვერ წარმოვიდგენდი. ანუ ვერ ვცნობ ამ ადამიანს, რაღაცა სხვანაირი იყო და ასე შემდეგ. ეგ დაახლოებით რას გავს, იცით? და როცა ორს ერთმანეთი უყვარდება, ეს შემთხვევით არ ხდება. ანუ იქ თუ არაფერი არ იყო, არსავიდან არ გაჩნდებოდა ეს რაღაცა, ხო? შესაბამისად, ანუ აი პატრა ლეკვი რომ მინდა სახში მოვიყვანო. მე თუ ხედავ მარტო საყვარელ არსებას, რომელიც კულს გამიქიცინებს და გამობედნიერებს და მგონია რომ всё მე ხა ავიღე ამას პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ კორმი უნდა ვუყიდო თუ ასე შემდეგ. ეგ არ არის პასუხისმგებლობა.
ანუ არ ხედავ სრულიად სურათს, ხვდებით? ანუ სრული პასუხისმგებლობა იქნებოდა, რომ მაგრამ არა უშავს, ამასაც რო ვერ აკეთებს ადამიანი, ხა ეს მინიმუმ როგორ ხდება, ვთქვათ, ხო? აი მე უკვე მუშაობის შედეგად მაგას აკეთებს ადამიანი, ხო? ნუ ახლა იმ ლეკვს კუც რო გამიქიცინებს და საყვარელი რო იქნება და ყველაფერი რო იქნება, ანუ მაგის იქით რამდენი რაღაცა ჭირდება კიდე, ხო? იმიტომ 6 საათზე გამოაღვიძებს ნერვოს მომიშლის და გავიყვანო. იქ სადღაც რაღაცებს იმაიმუნებს, ხო, ტერასში. ხო, და აი როცა უყვარს ორ ადამიანს ერთმანეთი ხა და გვიყვარდება, რა ვიცი, მეც მყარებია. ხო, მაშინ ხა არ გახსენ, ნუ ვერია, სიყვარული ეგ არის, მე გაიშნე რა ასაკში, მაგრამ მაინც. მაგასაკში ვერ იაზრებ, რომ იქ ხანდახან ის უნდა რაღაცები დაგხვდება. ხო, შეიძლება ავად გახდეს, შეიძლება ავად გახდეს. შეიძლება რაღაცა და რაღაცა. აი მანდ უკვე მეორე თემაში. მაშინ ის იგი მე თავისუფლებას მართმევს. მეორე სიტყვა შემოდის. კი. თუმცა ურთიერთობა თავისუფლებას მართმევს. კი. ანუ გამოდის, რომ ჩვენი ბავშვობის ტრამვები ირჩევს ჩვენს პარტნიორს? არა, ბავშვობის ტრამვები არ ვართ ჩვენ მხოლოდ. ორივე მუშაობს, მე რომ გითხოთ. მაგალითად იმითაც ირჩევ, ოღონ იმით ირჩევ. ანუ ის ირჩევს, შენ ვერ ხვდები, რო ირჩევ, მაგრამ მაგის გარდაც ირჩევ. აი ეს არის ყველაზე საინტერესო ხა, რომ აი როცა ვმუშაობ, ხო, იქ რა თქმა უნდა არის მოტივები, იქ რაღაცა მამასთან გვანება თუ რაღაცა და რაღაცას ან იგივეს ვიმეორებთ. ნუ ოკეი, ეს გადაღეჭილი თემაა, მე მგონი, მაგრამ მაგაზე საინტერესო რა არის, იცი, რომ მარტო მაგითაც არ ვირჩევ. ანუ კიდე რაღაცით ვირჩევ ამ ადამიანს. ხო, ასე შემთხვევით არ ვირჩევ. აი მარტო ტრამვების გამო ავირჩე, ეგეთ რაღაცები, ხო. ახლა მე რომ მკითხოთ, ეგრე არ ხდება და აი როცა კრიზისში შედის წყვილი, აი ეგ არის ზუსტად საინტერესო, რომ აი იმ რაღაცა ტრამვას რო ვეძახდი. ბავშვობა, ანუ მაგის მიღმა კიდე რითიც ვირჩევ ამ ადამიანს, ეგ უნდა დარჩეს. იმიტომ რომ ეგ არის ნამდვილი. მაგრამ ეგ რო დარჩეს, იქ მეორე ნაწილი უნდა გავიაზრო. თურმე ამიტომ ამირჩევია ეს ადამიანი, თურმე ამიტომ ამირჩევია ეს ადამიანი. ოკეი, გავიგე ეს, რომ ამიტომ ამირჩევია, რა. და მე უკვე ვუყურებ, ხო, ამ ადამიანს. ხო, მაგრამ კიდე რა არის ამ ადამიანში? ეს არის ნაწილი, ხო? მაგრამ იმის იქით, ნახე, იმიტომ რომ მეორე ადამიანს ხო არ არის მარტო ბავშვობის ტრამვა. ისიც ხო არის ცნობიერი. ხა მოტივი იმასაც შეიძლება რაღაცნაირად გქონდეს, მაგრამ ეს მე რომ ვკითხოთ, იმდენად უნიშნელოა ურთიერთობებში და ძალიან ხშირად მინახავს, რომ რაღაცა ძალიან გასერიოზულებულია, რომ თითქოს აი როგორ უყურებენ და რატო ქმნიან ამიდან პრობლემას. მე თუ ბავშვობის ტრამვით ავირჩიე მეორე, ეხა ეს ტრამვები რო გავიარე, ანუ ეგ აღარ მჭირდება. ეხა წამალ სხვას ნახა უკვე ვთქვა გააზრებულს და რაღაცას. ოკეი, ეგაც არ არის პრობლემა თუ რაღაც სიტუაცია გვაქვს, მაგრამ ხა მთავარი რა არის, იცი რომ აი მან მესმოდეს, რომ კი, ანუ რაღაცის გამო რაღაცით და რაღაცით ხო, აბა ეგრეა, ხა ჩვენ რაღაცნაირად ესე ვირჩევთ ადამიანს, გავიგე. მაგრამ მე ხდება თავიდან ხდება ამ ადამიანის ისევ არჩევა. და აი ეს თავიდან არჩევა არის ის მომენტი, რის გამოც რეალურად თავში ავირჩიე. კი, მეც მინდოდა რომ თავიდან კი. ანუ გამოდის, რომ იდეალური ურთიერთობები არ არსებობს, მაგრამ იდეალურთან მიახლოებულ ურთიერთობას ქმნის ის ადამიანი, რომელიც ყველაზე კარგად იცნობს საკუთარ თავს. ხო, რა თქმა უნდა. და როდის ხდება ის სურვილი, რომ მოდი ახლა მე რაღაცა არ არის ისე როგორც უნდა იყოს და საკუთარი თავი უნდა გავიცნო, რა გარდამტეხი მომენტი ადამიანის ცხოვრებაში ამ დროს, ან რა კრიზისია, როდის უჩნდება ადამიანს აი ეს საკუთარი თავის. როცა აღარ მოსწონს საკუთარი თავი. როცა აღარ მოსწონს საკუთარი თავი. ანუ ხო მოდის და ვითომ პარტნიორი არ მოსწონს, მაგრამ რეალურად პარტნიორზე ადრე საკუთარი თავი აწუხებს. იმიტომ რომ რაღაცა რო გაბრას და წყობლებიდან გამოვიდა და მე გარდა რო შეხედა, ანუ როგორი იყო, არ მოეწონა. ანუ საკუთარი თავი არ მოსწონს, ეს არის ხოლმე კრიზისი და მე რა თქმა უნდა ამ დროს ადამიანი შეჩვენება კი არა და ფიქრობს, რომ აი მე რო ესეთი ვარ, ეს მაგის დამსახურება. მაგრამ რეალურად ეს ძალიან მაგარი მომენტი არის, რა მხრივ ვიცი, მე მგონი რომ თუ ჩემში არ იყო ეგ ნაწილი. თუ ჩემში რაღაც ნაწილი არ თქვა როგორ გააქტიურებთ მაგას. თქვა შეიძლება აღმოჩნდეს რაღაცნაირად ღილაკი, ხო, რომელიც ხელი დააჭირა და ჩემში თურმე რაღაცა ბოროტიც ცხოვრობს, მე მგონი, ხო, რაღაცებს გამკეთებელი თურმე ვარ. და რეალურად თუ ადამიანი საკუთარ თავს იცნობს, ოდნავ მაინც. ხო, ხა ყველამ ვიცით ჩვენ, რომ ხა თუ დაგვჭირდება, მაგალითად შვილი მყავს მე, ხო? ხა აი კარგად გამიგებ. რა ჩემ შვილს რომ რამე დაემუქროს.
აი ხა ეს დაალაგებული ჰაბიტუსით რო ვზივარ აქ ხო? ანუ არსებობს ჩემში ცხოველი და ყველაში არსებობს, ხო ეს? შესაბამისად, მაგის გაცნობის გვეშინია. ხო და აი მეორე ადამიანი მაგაზე ხელს აჭერს, რომ მანამდე თუ ეს დაალაგებულად მოდიოდი, რომ კარგი ადამიანს ქმნიდი შენი თავის გა, ხო რაღაცა ღირებულს და რა თქმა უნდა ეს შეუცვლელი რომ ამას ვცდილობთ ჩვენ ყოველთვის, მაგრამ აი მაგალითად თქვენ რო რაღაცა და მე წყობილებიდან გამოვედი და აქ რეალი დავიწყე, უკვე მე არ მომწონს ჩემი თავი, მე ხო ესე მინდოდა რომ ყოფილიყავი და მაშინ თქვენ ხართ დამნაშავე, იმიტომ რომ თქვენ გამომიყვანთ წყობილებიდან, თქვენ ხართ ტოქსიკური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აქაც შეგვიძლია შევხვდეთ გამოსავალი რა არის. ზოგადად ვებძვით მე იმ მეორე ადამიანს. ოკეი, ეს წავიდა, მაგრამ სხვა დააჭერს ამ ღილაკს ხელს, ხო? აქ ძალიან საინტერესო იქნებოდა ალბათ, რომ თუ გავბედავდით. რომ დამენახა, რომ ოკეი, ჩემშიც ცხოვრობს ცხოველი. ანუ რაღაც არ ვაკეთე, იმიტომ რომ არ შემიძლია კი არა. რაღაც არ ვაკეთე, იმიტომ რომ არ მინდა. და იმიტომ თქვი ხა შვილის მაგალითად, რომ ჩემ შვილს რო დასჭირდეს, არ ვიცი, ბევრ ამას შეიძლება გავაკეთო, რაც არ მინდა. მაგრამ ხან გავაკეთე შემიძლია, ხო და აი ჩემი პირადი ურთიერთობა რო თქვი, იქ შევხვდი მე ჩემ მაგნაწილს, რომ მეთქი, უყურე შენ თურმე რის გაკეთება შეგიძლია, ხო? ნუ ეს რა თქმა უნდა რთულია, იმიტომ რომ მე სრულად იქით გადაგაქ კონცენტრაცია ის კარგი, აბა მე არის ხოლმე კითხვები, რომ რომელი ვარ სინამდვილეში და ორივე ხარ. ხო და რომელი ვარ და ვაიმე მართლა ისე ცხოველური ხوار ვარ და მართლა ისეთი ამპარტამანი ხوار ვარ და მართლა ისეთ რაღაც ხوار ვარ და ხო. ხო და შესაბამისად ანუ პარტნიორი არის გადასარევი საშუალება ამ ღილაკების გასაცნობა და ესეც ხდება. ხო რეალურად. ანუ არის კიდეც ეგეთი მოსაზრება, რომ ღმერთმა რა ვიცი, ერთი იმიტომ არ შექმნა და ორი შექმნა, რომ მე მგონი ერთმანეთის ნერვები მოგვიშალა. ანუ დავხმარებოდით ერთმანეთს ადამიანურობამდე მისვლაში, ხლა მე ესე ვუყურებ. და აი უამრავი кейსი მყოლია, აი უამრავი. სადაც აი ორი ადამიანი რომელიც მუშაობს თავის თავზე, ჯერ პირველ რიგში თავის რაღაცა და მე ანუ იმდენად ადამიანურები ხდებიან, ხა ადამიანურობას როცა ვამბობ, აქ გულისხმობს ზუსტად არა იდეალურს და არა ანგელოს. არამედ ადამიანს. ხო, ის თავიანთი ცხოველური მხარეც მიღებული ყავთ, აღიარებული ყავთ. ხო, იმიტომ რომ თუ არ დავინახე, ხო, მაშინ მე სიტუაციაში დავინახე. ხო, მაგრამ თუ დავინახე, მაშინ სიტუაცია შემიძლია გადავწყვიტო, ვიყო თუ არა ეს ჩემი ცხოველი, სადაც გადავწყვიტო, ვიყო, ვიქნები, ხო. ძალიან ხშირად მე რაქს ესეთი სამუშაო კურსიც ქონდა ჩაშვებული პარტნიორული ურთიერთობები და ქალბატონები ყოველთვის ცდილობდნენ რომ შეეცვალათ პარტნიორი. რატომ გვინდება პარტნიორის შეცვლა? ხო, რაღაც თვისებები, რომლებიც ანუ ჩანაცვლება კი არა, შეცვლა არის თვისებების რაღაცა უნარების და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მარტივად რო ვთქვათ, თუ ანუ სხვის შეცვლა უფრო ისე გვეჩვენება. აი მარტო პარტნიორებს არ ეხება, აი დედაშვილობას, ხო შვილს ვცდილობ რომ ის შეცვალო. იმიტომ რომ მაგისთვის იცი რა არის კარგი. მაგრამ რომ შემოატრიალებ, აბა, შენ. სხვა შორს საინტერესო რა არის ცვლილებაზე გამახსენდა. აი ხომოდიან ხოლმე წყვილები და მამაკაცები იწყებენ საკუთარი თავით ძირითადად. როგორი საინტერესოც არ უნდა იყოს. აი მამაკაცი მოდის და აინტერესებს ძირითადად მისი და ძალიან მაგრად მუშაობენ აი აზროვნებაში ხო ხდება. ასევე. მაგრამ აი მისით იწყებ. ქალი ძირითადად იწყებს მამაკაცს. ის არის პრობლემა. კი. ოკეი. და ძალიან საყვარლები არის. და ასევე შემიძლია თუ მამაკაცი იწყებს ქალით სტატისტიკურად ასეთი ოჯახების როგორ თქვა ახალ ეტაპზე გადაყვანა ცოტა უფრო რთულდება ხოლმე. ოკეი. იმიტომ რომ პასუხისმგებლობაზეა აქ ლაპარაკი რა. ნახე ლია ეხა გისმენდი და გვიყურებს გოგოები შეიძლება რომლებიც ამ წუთას პარტნიორულ ურთიერთობაში არ არიან და ძალიან ხშირად ჩვენთვის მოუწერიათ ან რაღაცა რომ აი 5-6 წელია პარტნიორულ ურთიერთობა არ მაქვს, ვერ შევდივარ, აი ვისაც ვიზიდავ მე არ მომწონს და აი ვინც მე მომწონს, იმათ არ ვიზიდავ. ესეთი кейსები თუ გაქვს შენთ თვითონ და აი მან რა ხდება? როგორ შეიძლება ხო გაიფიქრო ადამიანმა 5-6 წელი ვერავის ვერ შეხვდა ეს ადამიანი ან რაღაცა. მან რა ხდება, რა პატერნი აქვს ამ ადამიანს, ან რა ხდება მის ქვეცნობიერში, რატომ გაურბის ურთიერთობებს?
ან გაურბის კი საერთოდ. იცი როგორ არის? ხო, აი ბევრ რაღაც შეიძლება მუშაობდეს, მაგრამ ხა უფრო პრაქტიკულად რო ვუპასუხოთ, მანდ არის დიდი გეფი. აი მო რაღაცას შორის, ანუ ის რაც ზუსტად ბავშვობიდან გამომდინარე მინდა და ის რაც მე დავალაგე რომ მინდა და ამათ შორის იმხელა გეფია რომ ადამიანს რო ვუყურებ ანუ არც ისეთი მინდა და არც ასეთი მინდა. ეგ არის რეალურად პრობლემა, ხო? ანუ ტოლვა მიჩნდება ისეთის მიმართ, რომელიცაც ბავშვობა მკარნახობს და ცნობიერად მინდა ასეთი ადამიანი მე მოხდი და თუ ადამიანს რა თქმა უნდა ხა ადამიანს უბრალოდ გვინდა ისეთ ურთიერთობა, სადაც ხა ტოლვაც მექნება, სიყვარულიც მექნება, თუმცა არიან რაციონალური ურთიერთობის მოყვარული ადამიანები, ასე ხა როცა რაციონალურს გულისხმობ, არ გულისხმობ, რომ აქ გრძნობა არ არის. აქ საერთოდ სხვა ტიპის ურთიერთობა შეიძლება იყოს, მაგრამ აი ხა ესეთი გოგონები ძირითადად თქვენ რაც ვკითხეთ არის ის რომ თან მინდა რომ ნება და ტოლვა მქონდეს და თან მინდა რომ ჩემი ესე ვთქვათ ცნობიერიც მეთანხმებოდეს რომ ხო კაი ტიპია შეიძლება. ხო და იმიტომ რომ შიგნით აქ ეგ დიდი დაშორება, წინააღმდეგობა. იცი როგორ არის რეალურად ეს დაშორება მხოლოდ ილუზორულად არსებობს. თუ მე მაგალითად მამის აბსოლუტურად სხვა ტიპას ვეძებ, აი ვერ ვნახავ. მინიმუმ იმაში ვერ ვნახავ რომ მამაც კაცია და ეგაც კაცი. უკვე კაცზე მაგ ალერგია, ხო, ეს სიტყვაზე და ვერ ვნახავ, ხვდებით, ხო? მეორე ის არის რომ ხო შეიძლება მამას ყველაფერი ცუდი ქონოდა. ესე იგი მანდ კარგს ვერ ხედავ. და შესაბამისად, ვერ ვაკეთებ ანალიზს სწორად, ხო, რომ რა დავინახო ადამიანში და რა არ დავინახო და მე იდეალურს ვეძებ რაღაცას, ხვდებით? ისევ შიგნით გაუგებრობაა, მაგრამ მარტივად ლაგდება. თუ დავიწყებ საკუთარი თავიდან და იმის მიხედვიდან, რომ როგორც უკვე აღნიშნე. თავად არ ვარ იდეალური, პირიქით ძალიან შორს ვარ იდეალურისგან მე პირადად. თუ იმის დაგეხმარებათ არ ვიცი. ხო, ან თავად არ ვარ იდეალური. მაგრამ ვცდილობ. იდეალურობას კი არა ადამიანებს. აი, თუ ვცდილობ უკვე გადავედი ამ ეტაპზე. მაშინ პარტნიორთანაც ვეცდები და რაღაცას ერთად ვეცდებით. ხა რეალურად ძალიან ისე აი ზოგჯერ ისე არის ხოლმე რომ ვისმე ხოლმე საუბრებს რომ აი რაღაც თითქოს ესე უნდა იყოს სწორი გზა და არა და რავი ხა მე რომ მკითხოთ ეს რაღაცა ესე აბურდულია, იმიტომ რომ ორი ადამიანი ხო ჩემ თავში ვერ გამიყვება და იმას თავის თავში კიდე და ახლა ერთმანეთი უნდა გავარკვიოთ, ხო? აი ეს იმაზე დიდი ამბავია, ვიდრე შეიძლება ერთი შეხედვის ჩანს, მაგრამ აქ არის საინტერესო აი ლეკვი, იმიტომ გამახსენდა, ხო? ანუ მოტივი რა გვაქვს? ანუ რატო ავიყვან იმ ლეკვს? თუ გავიაზრებ, რომ ნერვებს მომიშლის. იმიტომ რომ ყველაფერს და მათ შორის პარტნიორულ ურთიერთობას და აი ძალიან ხშირად თავისუფლებასაც შევეხე, რომ ძალიან ხშირად ტრენდშია მე მგონი, რომ ისა რა ქვია. მარტო იმ გაგებით რომ პარტნიორი პრობლემაა, აი ეს არის ტრენდში, თორე კი. მარტო თუ მინდა ვიყო ეს არის პრობლემა, მაგრამ მარტო თუ ვარ დავიძახი რომ პარტნიორი პრობლემაა, ხო აი ეს არის პრობლემა, თორე მარტო ვარ, ოკეი, არ ვფიქრობ რომ პრობლემა, უბრალოდ ამ ეტაპზე ეგ არა. ხო, აი ეს ტრენდი არის ის, რომ თითქოს აი უფრო თავისუფალი ვარ. მაგის გარეშე. მაგრამ რეალურად მაშინ იქ მივდივართ ახლა თავისუფლება რა არის. ხო, ახლა ძაღლი არ მინდა მყავდეს, იმიტომ რომ დისკომფორტ შემექმნის, შვილი არ მინდა მყავდეს, იმიტომ რომ დისკომფორტ შემექმნის, ქმარი არ მინდა მყავდეს, იმიტომ რომ დისკომფორტ შემექმნის. გაქცევა ხო არ არის? გაქცევა ხო არ არის თავისუფლება? ანუ იმიტომ ხო არ ვამბობ, რომ ისეთ გაქცევა არის. ასეთი გაგებით გაქცევა არის. იმიტომ რომ რას ვერ ხედავ, ანუ იდეალურს ვეძებ აქაც, ანუ ისეთი ძაღლი მინდა დისკომფორტს რო არ მომიტანს. არ არსებობს ეგეთი ძაღლი. ხო. არც ქმარი არ არსებობს ეგეთი. არ ვიცი ძაღლს და ქმარს ერთმანეთს რატო ვადარებ, მაგრამ როგორც აი. ხო, არც ცოლი ხა მამაკაცების მხრიდან ცოლი ვილაპარაკოთ. აუ მაგის რაღაცა მე მილიონი ნერვები და ოკეი, გავიკეთე კი. და განქორწინების თემაც ეგ არის, რომ ანუ იქ რაღაცა ვერ გავიგე და დისკომფორტები დაგროვდა და აი ხა ნერვები აღარა მაქვს ამის, ხო, თავისუფლება მინდა. კი. წეგან ახსენე მამა და აი ხარ შემიძლია არ კითხო, რა მნიშვნელობა აქვს იმას თუ როგორ პარტნიორს ვირჩევ, თუ რა ურთიერთობა მაქვს მამასთან, ან ბავშვობაში რა ურთიერთობა მქონდა მამასთან, ამის მიხედვით ვირჩევ ჩემ პარტნიორს. რა გავლენას ახდენს მამა ჩემს პარტნიორულ ურთიერთობებს? იცი რა არის? მაგის მიხედვით ვირჩევ, მე ეს არ ვიტყოდი, მაგრამ აი ძალიან მარტივად და ლოგიკურად რო უპასუხოთ, ახლა ყველასთვის რო გასაგებია, მამა არის მამრობითი სქესი და მე რო პატარა გოგონა ვარ, ეხლა მამასთან ვიწევს პირდაპირველი ესეთი მამაკაცი საერთოდ, ხო? ესე ურთიერთობა.
ხო და ეხლა მამა თუ მცემდა, რა თქმა უნდა, მე მეშინია ზოგადად კაცის, ხო? ანუ მხოლოდ ცხოველს ხედავ, თქვათ მამაკაცში და მე პირადი ურთიერთობაც ესე შემეშინდება. თუ მამა თქვათ გადავწყვიტე ბავშვობაში და ის ბავშვობის გადაწყვეტილებები კიდე ცალკეთე მამა რა. თუ გადავწყვიტე რაღაც პატივს არ მცემდა, მე მეჩვენება რომ ზოგადად მამაკაცი მარტო პარტნიორზე არ არის. მე რომ თუ დააკვირდება ესეთი ადამიანი თავის თავშიც უფრო სამსახურში უფროს ანუ ყველას ვებრძვით. კარი არ გამიღო უზრდელი, კარი არ დამიხურა უზრდელი. ანუ ზოგადად ჩემი ხედვა მამაკაცის მიმართ საერთოდ აი ზოგჯერ არის ხოლმე რომ როგორც ადამიანს ისეც კი ვერ ხედავს. აი მამაკაცი და უკვე რაღაც აი ადამიანადაც კი არ. იგივე შეგვიძლია ვთქვათ ქალზეც, ხო? აი მამაკაცი ვთქვათ დედასთან ურთიერთობიდან და მე აი როგორ ხედავ ქალს, აი ამას საყალიბებს. მაგრამ ამის გადარესტარტება შეიძლება რა თქმა უნდა გიარა და ძალიან მარტივად და აუცილებელიც არის ხა მე რომ მკითხოთ აი გამოყოფაზე სეპარაციას მაგას ვეწახით. უბრალოდ უნდა გავიაზრო რა, არც ისეთი რთული პროცესია. კი, როგორ აი დედა არის რაღაცა დიქტატორი ოჯახში, განაგებს ბიჭის ცხოვრებას, როგორი უნდა კონდეს, სწავლა, ნიშნები ასე შემდეგ. როგორ აისახება ეს ბიჭის პარტნიორულ ურთიერთობებზე? დიქტატორი თუ არის ძალიან ცუდად აისახება. ანუ თვითონაც დიქტატორს ეძებს თუ პირიქით დიქტატორი ხდება მეუღლესთან? დიქტატორს რას ვეწახით, ანუ რომელიც ცდილობს შვილის კონტროლს, შვილის კონტროლი კი ცხოვრება და მან უკეთ იცის, სანამ ის არ გახდება 18 წლის, შემდეგ უნივერსიტეტის უკეთესად იცის, ჩააბაროს და ხო არიან ესეთი დედები, რომლებიც შვილებს ძალიან ის პროექტები არიან, ხო? მისი ჩვენი აუსრულებელი ოცნებები გადაგვაქვს ზოგჯერ მე პირადად არ მყავს შვილი, მაგრამ ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევა ვიცი რა, ის რაც ჩვენ ვერ აუსრულებთ საკუთარ თავს, ვცდილობთ რომ ის შვილს გონია რომ სწორი არის, ეხლა მე შვილს მივცე ის განათლება, რაც მე საკუთარ თავს ვერ მივეციან. შვილს ხო გავუკეთო ის რაც მე არ მქონდა მაგალითად და ძირითადად პროექტები ბიჭები უმრავლესობაზე ვსაუბრობთ. ხო. ოკეი. დედებზე მე როგორც ყველა, აი დედა, ცოლი, ქმარი ხო, ეს არის სტატუსები და ყველა სტატუსზე ძალიან ვცდილობ ხოლმე ფრთხილად ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან ზოგადია და ასე შემდეგ და დედაზე მე თვითონ მე დედა ვარ და ორი ბიჭისთან, ხო? ანუ ნახე როგორ არის დიქტატორი, აი ეს აღქმა არის გადამეტებული. ოკეი. ხო, აი ძალიან იშვიათად შემთხვევაში შეიძლება მე არ შემხვედრია მაგალითად. აი არ შემხვედრია кейსი, 15 წელი ადამიანთან ვლაპარაკობ და რა არ მოუყოლიათ დედაზე, მაგრამ აი არ შემხვედრია кейსი, სადაც იტყვი ადამიანი რომ აი ხო ეს მართლა დიქტატორია. არ შემხვედრია, იმიტომ რომ ის დედაც თავის პრობლემებით მოდის, როგორც ურთიერთობაში ვთქვით. არც დედა არ არსებობს იდეალური, ამიტომ ახლა ვაჟებზე დამისვი შეკითხვა, ხო, როგორც გოგონებზე ვთქვი, ჩვენ მშობლები გვაძლევენ იმას, რასაც გვაძლევენ. ოკეი, ეს არის წარსული. ახლა შეგვიძლია აქ ვიტრიალოთ და რეალურად ახლა ძალიან ღრმად თუ დაუკვირდებით, მშობლები გვაძლევენ საუკეთესოს მათი გადასახედიდან. ოკეი? შესაბამისად ახლა ის დედაც იმიტომ აკონტროლებს, რომ ეშინია, ვთქვათ, რომ არ ვიცი მისი შვილი ან ნარკომანი არ გამოვიდეს, ან რაღაც არ გამოვიდეს, ან რაღაც. ახლა ეს ახდენს თუ არა ცუდ გავლენას, ოკეი, ყველაფერი ახდენს ცუდ გავლენას, როგორც ახლა თქვი, ხო, ანუ არ არსებობს რაღაცა, რასაც მხოლოდ კარგი გავლენა შეუძლია მოახდინოს. ახლა ჩემი სიტყვებით ვიღაცაზე კარგ გავლენას მოახდენს, ვიღაცაზე შეიძლება არ მოახდინოს, ხო? რეალურად ანუ თუ ესე შევხედოთ, უფრო გამარტივდება, იმიტომ რომ თუ ასე არ შევხედე, მაშინ იქ ტრიალებ ისევ, იმიტომ რომ მაგას ხო ვერ შევცვლი ხა გამოვედი იქიდან. ანუ კარგი ის არის, რომ როგორც კი და როგორ უნდა მიხვდეს. მოდი ეს კითხვა დავსვათ, უფრო პრაქტიკული. ხო, აი როგორ უნდა მიხვდეს ვაჟი? რომ ცოტა დახმარება ჭირდება. ხო? აი გამოვიდა ოჯახიდან 18 წლის, ახლა ჩემი შვილი 19 წლის არის და ახლა იმაშვება ესე ხო რაღაცას ცხოვრებაში რაღაცებს. ანუ გამოვიდა და როგორ მიხვდეს აი ეგ არის მთავარი. როგორ მიხვდეს და მაგალითად შეყარებული თუ ყავს და დედას ურეკავს და ყველაფერს ხო? აი ეს იქნებოდა პირველი ნიშანი. ოკეი, ცუდი თქო არავინ არ ვამბობ მე ხა. უბრალოდ ეს იქნებოდა პირველი ნიშანი, იმიტომ რომ ამ ნაწილში უნდა დაიწყოს უკვე სეპარაცია. აი ქალთანაც კაცთან. სეპარაცია არის ნიშნავს მე უნდა გავარჩიო ჩემი პირადი რა არის ახლა. ხო,
ხო ის მე აბა დავუმალო და ხო არა დამალვარ ანუ ჩემი პირადი რა არის რა დონეზე მე ვიტანო და ასე შემდეგ და აქ უნდა მივხვდეთ აი ძალიან მარტივია მივხვდეთ ესე იგი რომ აქაური ამბავი რომ იქ მიმაგ ეს ნიშნავს რომ ცოტა ოჯახის თემის გაგებაშიც ცოტა დასალაგებელი ვარ და ნორმალურია ეგ ეხა ამასაკში როცა გამომდივარ ნუ ამასაკში კი არა 40 წლის ადამიანი შეიძლება რომ კითხო ესე არ კონდეს დალაგებული ხო ესეც ის არის ხო და აი მან შეიძლება მივხვდე მაგალითად ხო აი მაგალითად შეყვარებულიდან ან რაღაცა ცოლისგან თუ როგორც არის ახლა მამაკაცებზე გადავედით რაღაცა იგივე შეგრძნება მინდა ვიგრძენიან მინდა ხო რაღაცა რაც აი დედამ რომ მითხრა და მეწყინა რაღაცა ისე მეწყინა ხო აი ამებს რო ვიგრძნობ უბრალოდ არაფერი არ სულდათ და არაფერი არ იქცევა ქვეყანა კიდევ ერთხელ ამბობ რომ მე რომ მკითხო ყველა სააქ ეგ ამბავი უბრალოდ აქ ცოტა დავიხმარებდი რომ მე ანუ 40 წლის ასაკამდე არ მივიტანო ეგ ამბავი და ერთი ოჯახი და ერთი ურთიერთობა და ხუთი ურთიერთობა იქ თუ ცოტა გავსწორდები ყველაფერი მე უფრო მარტივად მიდის ხოლმე დასასრულისკენ მივდივართ და ეხლა არ შემიძლია არ გკითხო უბრალოდ ნახე ეხლა გვისმენს ვიღაც და ფიქრობს რომ იცი ჩემი ურთიერთობამ თითქოს ფერი დაკარგა ჩემს მეუღლეს ისი არ უყურო ისი არ ვაინტერესებს აგრეთვე თუ პაემნები გქონდა პაემნები აღარ გვაქვს ყველაფერი რუტინული გახდა ხო აი რა გავაკეთო რას ურჩევდი ეხლა აი მაგალითად ამ ქალბატონს საიდან დაიწყოს რომ ეს ყველაფერი ისევ საინტერესო გახდეს და პირველ რიგში ძალიან საყვარელი ტექსტებია ხოლმე და როგორც თავში აღუსი ჩემთანაც მოდია რომ აი მგონი არ მიყვარს რომ იტყვის მაგალითად ქალი ხო იქ გულისხმობს რომ მგონი ქმარს არ უყვარ ვარ რეალურად ხო და ძალიან ესეთი აი ეს შიგნით რბილ რაღაცას ვლაპარაკობ ჩვენ ახლა როცა ყველას გვინდა იდეაში რომ ვუყვარდეთ ხო პარტნიორს კი არა და ყველას ესე ვთქვათ ვის ჩვენ გვიყვარს და ხო და აი ძალიან საყვარლად აქვს ხოლმე და როგორც კი მანდ ჩავდივართ მერე უკვე პირველ უნდა დაინახო რომ ანუ თვითონ უყვარს კი არა და იქნე შეეპარა ეჭვი უყვარს თუ არა და ამიტომ თავდაცვაში გადავიდე რომ მეც არ მიყვარს მე მგონი ეგ ერთი და ფერის დაკარგვას რაც შეეხება ესე ვიტყოდი რომ ეხლა რახან მე მუშაობ ადამიანთან რომლებიც აი 17 წელი 20 წელი 1 წელი 5 წელი სხვა დროით ცხოვრობენ ერთად იცი როგორ არის სხვადასხვა ეტაპზე ურთიერთობა სხვა ფერია და მე რომ მკითხო ნორმალურია ოკეია ან თავიდან თუ რაღაცა ხოლმე ლაჟვარდოვანი საგვაქვს და ჩიტები გვაქვს მე ცოტა უფრო დასრული ხდება, იმიტომ რომ რაღაცა ხო მარტო ის ხო არ არის ჩვენთან პასუხისმგებლობები გვაქვს ხო დასრულ ადამიანს და ასე შემდეგ და ასე. ამიტომ თუ მე გავიგებდი რომ ურთიერთობა ხო როგორც ნებისმიერ სიტუაციაში შვილთან და ნებისმიერთან ხო ანუ ბავშვობაში სხვანაირია ურთიერთობა რო გაიზრდება ის სხვანაირი უნდა გახდეს თინეიჯერთან როცა 19 წლის არის ახლა დედიკო შენი ჭირიმე და ყოველწუთას და ანუ უნდა შეიცვალოს ისევ ეს ფორმა ხო რეალურად და ახლა ჩვენ უნდას კი ვიძახით მაგრამ სინამდვილეში ეს თული გასაკეთებელი ხო უბრალოდ ის მაინც ვთქვათ რომ ოკეია თუ იგივე ფერი არ არის რაც დასაწყისში იყო ეგ არც დასასრულს ნიშნავდეს შეიძლება არც იმას ნიშნავდეს რომ ერთმანეთი აღარ გიყვართ აი როგორი кейსები მქონია იცით ევნა საერთოდ ავიცი 2 წელი წყვილს არ ქონდა სექსუალური ურთიერთობა ანუ ვერაფერს ვერ ვგრძნობ და ნუ რაღაცა იგეთი ხო ხო და ეგ ურთიერთობები ანუ წამოსულა რეალურად და მშვენივრად იგრძნეს და წავიდნენ და ისვენეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ნუ აქ კიდე ჩართულია ცოლისა და დედისა და მამისა და ქმრის ეს მთელი ამბები რომელიც ჩვენ ახლა გვეჯახება ქართულ ანუ არა მხოლოდ ქართულ რახან საქართველოს ლაპარაკობ ქართულ მენტალიტეტში და ყველაფერია ერთად მაგრამ აი მოკლედ რომ ვუპასუხო ეგ არის რომ სანამ ინდივიდუალურად არ ჩაიხედავ თავის кейსში იმიტომ რომ მეგობარმა უთხრა, ან იმიტომ რომ თვითონ გონია, ან იმიტომ რომ ChatGPT-მ დაუსვა დიაგნოზი, ან არ ვიცი, ხო? აი, თუნდაც მაგალითად გოგონას უთხრა დედამ, რომ არ გამოვა თქვენი ურთიერთობიდან არაფერი და ჯობს დაშორდა, ან ვარს უთხრა დედამ, ან ასე შემდეგ, ხო, ჩარევები რაც ხდება. ხო, ერთადერთი რა რჩევა თუ ქვია გავცემდი არის ის, რომ აი უბრალოდ ორივემ ჩაიხედეთ ინდივიდუალურად თქვენს, იმიტომ რომ ეს არის ამათი ცხოვრება. რეალურად და სანამ ინდივიდუალურად არ შეხედავს რა პრობლემა აქვს, მანამდე ფერი დაეკარგა რა ფერია, ეგ მაინც უნდა იცოდე.
ეხლა ისინი რო არ დაგვეჩეკროს ვინც პარტნიორულ ურთიერთობაში არ არის, მათაც მივდეთ ერთი რჩევა, ძალიან ხშირად მწერენ. ამისი გამოკითხვა მქონდა, თქვენი ოცნება რა არის თქო და უმრავლესობა დაწერა, რომ ისეთი პარტნიორი, რომელიც გამანებივრებს, საჩუქრებს, მაჩუქებს, რაღაცა ბიზნეს გამიკეთებს ზოგიერთმა და რაღაცა იდეალურთან მიახლოვებული პარტნიორი რომ იპოვოს ქალმა. ამისთვის თვითონ რა უნდა გაუკეთოს საკუთარ თავს, ან რა უნდა გააკეთოს, ან რაზე უნდა იმუშაოს? პირველი უნდა გაიგოს რისთვის უნდა პარტნიორი. აუცილებლად, იმიტომ რომ თუ მაგალითად იმისთვის გინდა რომ შენ არ მოგიწიოს კარიერის გაკეთება, იმიტომ რომ შეიძლება ეს არ იყოს შენი ინტერესი და ოკეი, გინდა ადამიანი გვერდით, რომელიც გარდა იმისა, რომ ეყვარები, ეს მეყვარები ეს პირველი, ანუ მაგის იქით ვლაპარაკობთ. ხო? რომ ვთქვათ რაღაცა ფინანსურ ნაწილში. ოკეი, ანუ ყველაფერი ოკეია. იმიტომ რომ არ არის სავალდებულო, რომ ჩვენ ერთ და იგივე რაღაც გვინდოდეს ურთიერთობებში, მაგრამ მინიმუმ უნდა ვიცოდე რა მინდა ურთიერთობაში. იცი რატო? იმიტომ რომ აქ პრობლემა რა არის? რეალურად რო დაუსვა მკითხვას, შეიძლება ფიქრობს, რომ პარტნიორი იმიტომ უნდა რომ დაცულად იგრძნოს თავი. ხო და ამ დაცულობაშიც კიდევ ვინ რას გულისხმობს, მაგრამ დაცულობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ფინანსური ნაწილი. და თან ამას ფიქრობს და თან შეიძლება ეს თუ გააზრებული არ აქვს, შევიდეს ურთიერთობაში მამაკაცთან, რომელიც დაიწყებს მის ფინანსურ უზრუნველყოფას. ანუ რჩენას რო ვეძახით ჩვენ ესე ვთქვათ, ხო? მაგრამ შეიძლება ეს არ მოეწონოს. ანუ იქ გაუშვეს პროტესტი, ანუ თავის თავში გაუშვება უბრალოდ გაუგებრობა, ხო? და იმასაც უკვე გაუგებრობა აქვს პარტნიორს, ხო? იმიტომ რომ ანუ ცოტა ვერ გავიგე, ხო? მაშინ ეგ თემა მოდის და ამიტომ სანამ პარტნიორი არ არის, ანუ სადაც არის, იქაც თუ რაღაცა იგივეა გასაკეთებელი, უნდა დავიწყო რომ რა მინდა საერთოდ პარტნიორისგან და რატო ვარ დასშენ და როცა არ არის, გადასე იდეალური დროა. კი. უბრალოდ მაგის გასარკვევად საერთოდ რატო მინდა, როდის მინდა. და ხაი ბოლოს ყველაზე ისეთი ალბათ ოღონდ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, სადაც აი საოცრად პარტნიორული და იდეალური ურთიერთობები არ შეიძლება ძირთადად რომ აქ, იმიტომ რომ პასუხისმგებლობები არის 50-50 ასეთი სტილის ურთიერთობებში, ხა მე სადაც ვარ. ხო, აქ პარტნიორისთვის მინდა ის საბოლოოდ თუ ჩავიყვანდი ამას იქამდე რომ მე მინდა რომ გავცე. ანუ სიყვარული. ანუ სიყვარულის ობიექტი მინდა, ხო, რომ ის აი მაგალითად ნებისმიერ რაღაც რა ვიცი ხა, სახში მცენარე რო დავდგა, ხო რატო დავდგე ხა? გასაგება ბენეფიტი აქვს რომ გამო, იმიტომ რომ რაღაცა წყალდო და ზრუნავ რაღაცაზე, ხო? ანუ შემილია რაღაცაზე ზრუნა. ხო, ამისთვის თუ მინდა პარტნიორი, ორივე მხარე. იქ პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ ის ამას ზრუნავს, ეს იმას ზრუნავს და მოგორებდა. სანამ მარტო ხართ. ხო, ალბათ მაგის დალაგება იქნებოდა კარგი და მარტივი. ძალიან დიდი მადლობა, ლია, უხმესი მადლობა იმისთვის, რომ იყავი დღეს ჩემი სტუმარი. ძალიან გული მწყდება, რომ ესე მალე უნდა დაგემშვიდობო. ძალიან მიხარია იმ ქალბატონების მაგივრად და იმ წყვილების მაგივრად, ვინც შენთან ერთად მუშაობენ. ძალიან დიდი ხანია სოციალურ ქსელში თვალს გადევნებ და თითოეული кейსი ვიცი. და მათთან ერთად მიხარია, აი ეს გადალახული ბარიერები და ასე შემდეგ. ლია, ჩვენი დღევანდელი პოდკასტის წარმდგენია ონლაინ მაღაზია ოფსი, სადაც ადამიანებს ვისაც სურვილიათ შეუძლიათ შეიძინონ ვიქტორიას სეკრეტის ორიგინალი პროდუქტები. და რა თქმა უნდა, მან თქვენ გამოგიგზავნათ ეს საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის მეორე სპონსორი არის ყვავილების მაღაზია Sunflower. კი. Sunflowers ეს არის ადგილი, რომელსაც პირადად მეწლებია ვირჩევ და ვენდობი, თანამშრომლობ მათთან და ის არის ასევე ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის სპონსორი და ესეც არის რა თქმა უნდა. მერტო ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად ვისურვებდი და მინდოდა რომ ეს ჩემი ყოფილიყო. მიხარია ძალიან. მე კი მომდენო ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით.